ბათუმის ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის ყოფილი დირექტორის თანამდებობიდან გათავისუფლება საფუძველს იყო მოკლებული გადაწყვეტილება საქალაქო სასამართლომ დღეს გამოაცხადა. მოსამართლის გამარტებით აუდიტის დასკვნა, რომელიც აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ წარადგინა, არ მოიცავს თანამდებობაზე ლევან ჯინჭარაძის მუშაობის პერიოდს. სასამართლომ ლევან ჯინჭარაძის სარჩელი ნაწილობრივ დააკმაყოფილა, თუმცა ნაცდური ხელფასის ანაზღაურების და თანამდებობაზე აღდგენის ნაწილში მოსარჩელეს უარი იმ მოტივით ეთქვა, რომ 100%-იანი წილის მფლობელ პარტნიორს, რომელსაც აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო წარმოადგენს, დირექტორის დათხოვნის უფლება კანონით ჰქონდა. ჯინჭარაძე გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავს. მიიჩნია, რომ აუდიტის ანგარიში მოწმობილი დარღვევები, რაც საფუძვლად აეხება საავადმყოფოს უფლებას, ჯინჭარაძის სამუშაოდან გათავისუფლებას, ეხებოდა საზოგადოებაში ლევან ჯინჭარაძის მუშაობის პერიოდამდე არსებულ დარღვევებს, ამიტომ ეს დარღვევები არ შეიძლება გამოხდარიყო ლევან ჯინჭარაძის სამუშაოდან გათავისუფლების საფუძველი. ასევე საქმის მასალები გარდადესტურდა ლევან ჯინჭარაძის საზოგადოების დირექტორად მუშაობის პერიოდში მის მიერ სადავო ბრძანებაში მითითებული დარღვევების არსებობის ფაქტი და თუნდაც სამინისტროსთან არაკოორდინირებული მუშაობის ფაქტი. 2012 წლის 20 დეკემბრის სასამსახურო ხელშეკრულების მეშვიდე პუნქტის თანახმად ნებისმიერ დროს შეეძლო ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს შეეწყვიტა მხარეთა ხელშეკრულება, ამაზე თავიდანვე იყო მხარეების შეთანხმებული. სწორედ ამიტომ მითითა უარი ლევან ჯინჭარაძის მუშაობაზე აღდგენას და შესაბამისად ნაცვლის ანაზღაურებას. ლევანელმა სასამართლომ თქვა ის, რასაც ჩვენ მთელი ამდენი ხნის განმავლობაში ვამტკიცებდით და ვფიქრობთ, რომ დღეს ამას იქით სახელმწიფო სტრუქტურების მიერ გადაწყვეტილების მიღება უნდა ხდებოდეს არა პოლიტიკური ნიშნით და არა პირადი სიმპატიების და ანტიპატიების გათვალისწინებით, არამედ კანონით მათთვის დელეგირებული უფლებამოსილებების ფარგლებში. რაც შეეხება დღევანდელ სასამართლო გადაწყვეტილებას, სარჩელი ნაწილობრივ იქნა დაკმაყოფილებული, ჩვენ რაც მქონდა პატივს ვცემთ სასამართლო გადაწყვეტილებას და იმ ნაწილში, რა ნაწილშიც არ იქნა დაკმაყოფილებული, ვაპირებთ მოტივირებული გადაწყვეტილების ჩაბარების შემდგომ მის გასაჩივრებას. ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ჩემი განთავისუფლების ძირითადად საბაბად ჰქონდა შიდა აუდიტის დასკვნა, რომელიც გაქარწყლებულია სასამართლოს მიერ. ანუ რჩება მხოლოდ და მხოლოდ ერთი პოლიტიკური ნიშნით ჩემი განთავისუფლება. ეს ჩემთვის ცოტა გაუგებარია, თუ ჩემი განთავისუფლების მიზეზი ბუნებაში არ არსებობს, რასაც მე თავში ვამბობდი, მაშინ რატო არ უნდა მქონდეს მე მუშაობის გაგრძელების უფლება? ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ დავას.